Ეს არის კრიმინალი, რომელსაც საქართველოს ხელისუფლებას ჩადის. Სრულ პასუხისმგებლობას ფატალურ შედეგზე მთავრობას დავაკისრებთ. Ასე ეხმაურებიან მესამე პრეზიდენტის გარშემო შექმნილ უმძიმეს მდგომარეობას ევროპარლამენტარები ბრიუსელიდან. Პოლიტპატიმრები, მედიაზე ზეწოლა და პოლიტიზირებული მართლმსაჯულება მთავარი წინაღობა და დაბრკოლება, რომელიც საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე ხვდება. ნინო ვარძელაშვილი გაგვაცნობს განცხადებებს ბრიუსელიდან. Saakashvili, შარმთელობის მდგომარეობა საკვირდებიან ევროპარლამენტიდანაც, როგორც ჩვენ დღეს ევროპარლამენტარებმა გვითხრეს, მათ ყოველდღიური კომუნიკაცია აქვს საქართველოს მესამე პრეზიდენტის ოჯახთან და მათგან იგებენ დეტალურ სამედიცინო ინფორმაციას, თუ რა მდგომარეობაშია მიხეილ სააკაშვილი. Მათ იციან, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა უარესდება, მოუწოდებენ საქართველოს ხელისუფლებას, რომ რაც შეიძლება სწრაფად მიიღონ გადაწყვეტილება და ქვეყნის საქართველოს მესამე პრეზიდენტი გადაიყვანონ სხვა ქვეყანაში სამკურნალოდ. Მათ შეფასებით ეს არის საუკეთესო გამოსავალი. Გარდა ამისა, ევროპარლამენტში პასუხისმგებლობას მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე და მათ შორის აქ ახსენებენ სიტყვას გარდაცვალებასაც, სრულად პასუხისმგებლობას აკისრებენ საქართველოს ხელისუფლებას. ვიცით, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა უარესდება და შეშფოთებული ვართ ინფორმაციით, რომ ის შესაძლოა მოწამლეს კიდეც. Ერთადერთი გზა არის, რომ მისცენმა საშუალება უმკურნალონ უცხო ქვეყანაში, რომელსაც საქართველოს მთავრობა დასთანხმდება. ეს არის ერთადერთი გზა და მოვუწოდებ ხელისუფლებას გააკეთოს ეს, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში შედეგები, მათ შორის ყოფილი პრეზიდენტის შესაძლო გარდაცვალებაც, იქნება უდიდესი დანაშაული. Ამას სწორედ დანაშაულს უწოდებ ამჟამინდელი ხელისუფლების, რომელიც საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს სათანადო მკურნალობის საშუალებას არაძლევს. ჩვენ მუდმივად ვიმეორებთ, რომ რეალურად ეს არის პოლიტიზებული მართლმსაჯულება, რომელიც წარმოადგენს პრობლემას საქართველოში და უნდა შეწყდეს. რასაკვირველია, ეს არ არის რის გასაკეთებლათაც მზადა ამთავრობა და ეს არის ერთ-ერთი დაბრკოლება საქართველოსთვის. ეს არის ერთ-ერთი პირობა, რომელიც საქართველომ უნდა დააკმაყოფილოს. სააკაშვილისა და გვარამიას პატიმრობა არის საკითხები, რომელზეც ჩვენ ანგარიშშიც ვისაუბრეთ. რა თქმა უნდა, ძალიან შეშფოთებული ვართ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობით, განსაკუთრებით ბოლო ცნობებით, რომ შესაძლოა ის მძიმე მეტალებითაა მოწამლული. ვისურვებდით გვენახა, რომ მთავრობას ესმის საკუთარი ჰუმანიტარული პასუხისმგებლობა და რომ ყოფილი პრეზიდენტის მკურნალობა უნდა იყოს ისეთი, რომელიც საშუალებას მისცემს მას გაუმჯობესოს ჯანმრთელობის მდგომარეობა. ამ დროისთვის ვერ ვხედავთ მთავრობის მხრიდან რაიმე რაციონალურ ნაბიჯებს ამ მიმართულებით. პარლამენტარებთან კითხვის დასმის შესაძლებლობა მიეცა მას შემდეგ, რაც დასრულდა შეხვედრა არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან. უკვე მეორე დღეა, რაც ქართული სამოქალაქო სექტორის წევრები შეხვედრებს მართავენ ბრიუსელში. მთავარი საკითხი უკავშირდება 12 პუნქტს, იმ ვალდებულებებს, რომელიც ევროკომისიამ განუსაზღვრა საქართველოს. ეს არის სავალდებულო შესასრულებელი და ამ შემთხვევაშიც, როგორც ქართველი, ასევე უცხოელი პარტნიორები თანხმდებიან იმაზე, რომ მთავარ საკითხები უკავშირდება პოლიტიკურ მართლმსაჯულებას, უკავშირდება მედია თავისუფლებას და როგორც აფასებენ, მედია თავისუფლება ყოველდღიურად უარესდება. გარდა ამისა, დღეს არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმა შეხვედრის დასრულების შემდეგ თქვეს, რომ თუკი საქართველო არ შეასრულებს 12 ნაკეს ვალდებულებას გაზაფხულისთვის, გაზაფხულზე როდესაც მოხდება ამ ყველაფრის შეფასება, შესაძლებელია უკრაინასა და მოლდოვას მიეცეთ შესაძლებლობა და წინ გადადგან ნაბიჯი ევროკავშირის წევრობისთვის, საქართველო კი დარჩეს იგივე პოზიციაზე, რაც იქნება კიდევ უფრო დიდი ჩამორჩენა, რაც ახლა აქვს იმასთან შედარებით. მაგასაც შეიძლება ითქვას ის, რომ მიუხედავად ამ თვეებში ქვეყანაში განვითარებული პრობლემური ვითარებისა, შესაძლებლობა მაინც არსებობს და ამას სჭირდება ეფექტიანი გამოყენება ხელისუფლების მხრიდან. თუ არ გატარდება რეალური რეფორმები და ეს რაღაც ეს ზედაპირული რეფორმებს არ მიიღებს არგუმენტად ევროკავშირი, იმიტომ რომ აი ზედმიწევნით კარგად იციან ქართული რეალობა და ქართული კანონმდებლობაც, მაშინ მოხდება ისე, რომ კიდე ერთი ნაბიჯით გაგვასწრებენ უკრაინა და მოლდოვა წინ და ჩვენ ვიქნებით ჩამორჩენილები. და დიდია შანსი, რომ იმ შემთხვევაში, თუ მოლდოვა და უკრაინა წარმატებით შეძლებენ შემდგომ ეტაპზე გადასვლას, ისე ალბათობაც მაღალია და გაიხსნება მათთან მოლაპარაკებები, ხოლო საქართველოს შემთხვევაში არ იქნება პრობლემები, მაშინ ეს ჩამორჩენა გაიზრდება და ბუნებრივია ეს ძალიან ნეგატიურად შეიძლება აისახოს საქართველოს ევროინტეგრაციის გზას. ევროპარლამენტის გარდა დღეს შეხვედრები გაიმართა ევროკომისიასა და ევროპულ საბჭოში. არასამთავრობო სექტორის წევრები შეხვდნენ შარლ მიშელის პოლიტიკურ მდივანს და ყოველ შეხვედრაზე, რა თქმა უნდა, მთავარ საკითხი იყო ის 12 ვალდებულება, რომელიც საქართველომ უნდა შეასრულოს იმისთვის, რომ გახდეს და მიიღოს კანდიდატი წევრის სტატუსი.